თავის ახალმა მერმა მოსახლეობასთან შეხვედრები დაიწყო. Პირველი ოფიციალური მიღება დავით ჯიქიამ დღეს გამართა. Ძირითადი საკითხები, რაც დღევანდელ შეხვედრაზე გამოიკვეთა, ინფრასტრუქტურული და სოციალური პრობლემები იყო. Როგორც ქალაქის მერმა აღნიშნა, ანალოგიური შეხვედრები კვირაში ერთხელ ყოველ 4 შაბათს გამართება. Სისტემატიური ხასიათი ექნება ქალაქის მერის გასვლის შეხვედრებსაც რუსთავის მოსახლეობასთან, სადაც ის ადგილზე გაეცნობა არსებულ პრობლემებს. Განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდება ყველა იმ საკითხზეც, რომლის შესახებაც თვითმართველობა ინფორმაციას განცხადების სახით მიიღებს. Stekhi dazaralebuli binis shesakhebi qavi, rogorc aset uqvadrebobas aruchivi, magram chota metnaklebat tu davachkarebt da aseti pasukhia ro qolaperi movardeba droulat. Aranairat araris vadebshi gatsirili. Nemgoni qolaperi rigze ikneba imedit miudiva. Miqavit binis gadakhurvaze. 3 tselitsatia davdivart mursarturian korbushi tskhovrobt da rogorc garet tsims ise sakhshi tsims. Ძალიან კარგად მიიღო ბატონმა მერმა და შევდაკვირდა რომ აუცილებლად მიიტანდა გულთან ჩვენს ადგილს. ძალიან კარგად თბილად მიიღო, დაგვიბარა კიდევ ოქტომბერში და მე მგონი წინ წაიწევს ჩვენი საქმე. მე მაქვს ძალიან ბევრი პრობლემები, ვის არ მიუმართე დახმარებისთვის და რო იტყვი რეაქცია ნული იყო ამ ყველაფერზე. Მე შევხვდი დღეს ბატონ დავითს, ადამიანმა მიიტანა ჩემი წუხარება, ჩემი გულის ტკივილი უპირველეს ყოვლისა და ის ადამიანი დამიდგა მე გვერდით და დამეხმარა, რასაც ჰქვია ჩემი პრობლემების მოგვარებაში. დღევანდელი შეხვედრიდანაც გამოიკვეთა, რომ საკმაოდ ბევრი პრობლემები არსებობს სოციალური გადახურვის, საბინაო პრობლემები, აქედან გამომდინარე ისი გადაჭრის საშუალებაც ექნება თვითმართველობას მაქსიმალურად შევეცდებით, რომ გადავჭრათ. Რაც შეეხება მიღებებს, ანუ როგორც აღნიშნა, იქნება სისტემატიური კვირაში ერთხელ. Მე თითოეულ ადამიანს, ვინც ჩემთან შემოაქვს მაქსიმალურ ყურადღებას მიმაქცევ, გარდა ამისა, არა მარტო პირადი მიღებები იქნება, ჩვეულებრივად იქნება გასვლითი ვიზიტებიც, ჩვეულებრივად მოსახლეობასთან შეხვედრების, ადგილზე გავეცნობი არსებულ პრობლემებს. Არჩათოლოს თქვა რუსთავის მოქალაქეებმა, რომ მაინც იმ ხალხს გადაუწყოთ კონკრეტულ პრობლემას, ვინც ამ ქუჩაში შემხვდება, ან მოვარ განცხადების მეშვეობითაც ხდება თავიანთი პრობლემების ცნობა მერიისთვის და ყველა საინტერესო საკითხს, ანუ რაც მნიშვნელოვანია, ის რაც გადაჭრადია ზოგადად ქალაქის მიერ, აუცილებლად დიდ ყურადღებას დავუთმობ. ძირითადად ერთად უახლოეს შეხვედრებზე და ანუ შემოსული წერილებით ვაკონტები არის ინფრასტრუქტურული საკითხები, რომელიც გადაჭრადი არის, უბრალოდ აქ არის დროის მომენტი, არის წამლების ოპერაციების თემები, წამლების თემების გადაჭრადია, ოპერაციებს რაც შეეხება სიცარხვთა და ონკოლოგიურს ჩვენ ვაფინანსებთ. დანარჩენი წლის განმავლობაში მე უკვე მოვიკითხე, რა სახის პრობლემებია ყველაზე აქტუალური ქალაქისთვის და მოსახლეობისთვის. თუ შესაძლებელი იქნება თქვათ ყველაზე აქტუალური პრობლემების კონკრეტულ რაიმე ფორმით, პროგრამის სახით შექმნაში, ამაშიც მივიღებ მონაწილეობას მე თვითონ პირადად ამ პროგრამის შექმნაში, რომ მომოვაზრეთ თქვათ ის პრობლემები, რაღაც დონეზე მოხდეს ამ პრობლემის განეიტრალება. ჩათვალეთ რეჟიმი, მე ყოველდღიური მაქვს მუშაობის, გასვლითი ღონისძიება იქნება ძალიან ინტენსიური და ხშირი. ადგილზე გასვლით გაეცნობი ადგილზე წარმოქმნილ პრობლემებს და მათი გადაჭრის კითხვას ალბათ ერთად მოვიფიქრე. ქალაქში გზის დაგების სამუშაოები აქტიურად გრძელდება. ამ ეტაპზე ასფალტის საფარის განახლება ერთდროულად მე-14, მე-17 და მე-19 მიკრორაიონებში მიმდინარეობს. შიდაკვარტალური გზების რეაბილიტაციის პროცესს დღეს რუსთავის მერი დავით ჯიქია თვითმართველობის წარმომადგენლებთან ერთად ადგილზე გაეცნო. მისი თქმით, ქალაქში შიდა გზების კეთილმოწყობა ცენტრალური ბიუჯეტის უზრუნველყოფით წლის ბოლომდე იგეგმება. რუსთავში გზების რეაბილიტაციას ტენდერში გამარჯვებული ფირმები გზატკეცილი პლუსი და გარდაბნის საგზაო სამართველო აწარმოებს. ეს არის პირველი შემოვლა ჩემი ქალაქში. ანუ შემოვლები გაგრძელდება. რამოდენიმე დღის წინ იყო ჩამოსული დავით ნარმანია ინფრასტრუქტურის მინისტრი. მოგეხსენებათ, შიდა გზების რეაბილიტაცია ხდება ცენტრალური ბიუჯეტით. ანუ ფაქტიურად სექტემბერ-ოქტომბერში მასიურად მოხდება ცენტრალური გზების რეაბილიტაცია. მე ადრეც ქონდა საუბარი, ეხლა ხანს გამოცხადდება უკვე 1 მილიონ ნახევარზე შიდა გზების რეაბილიტაცია დამატებით.
Anu, ჩვენ ფაქტურა წლევანდელ წელს გზების დიდი ნაწილს მოვიცავთ, ჩიტა გზების. Ну, დარჩება რაღაც კონკრეტული საკითხები, ეს არის თუ არ ხდები მაქსიმუმ 7 მილიონის გზები მთლიანად რუსთავში, რომელიც უკვე შემდგომ მომავალ წელს გადანაწილდება. თითქმის ნახევარზემეთი მომთავრებულა. Unda დავამთავროთ ეს ეტაპი და ახლოებით სექტემბრის 10-12 თვეში. Mere vitrat meoritat. Ის შენიშნები, რაც აქვს მოსახლეობას, თუ გაითვალისწინებ და უფრო ხარისხიანად დააგებენ, გაკეთდება ისე, რომ დიდხანს გაძლებს, რა თქმა უნდა, კმაყოფილები ვიქნებით. საქართველოს ყველა მოქმედ ტაძარში დღეს იოანე ნათლისმცემლის თავის კვეთის დღესთან დაკავშირებით პარაკლისი აღევლინა. მართლმადიდებლური მრწამსის მიხედვით ამ დღეს მორწმუნეები მძიმედ მარხულობენ. რუსთავის წმინდა ნიკოლოზის სახელობის ეკლესიაში პარაკლისი მეუფე იოანემ გადაიხადა. იოანე ნათლისმცემელი უფლის წინამორბედი იყო, რომელმაც მაცხოვარს სამოღვაწეო ასპარეზი განუმზადა. Რუსთაველმა მკლავჭიდელმა ბესიკ ლეკიაშვილმა მსოფლიო ჩემპიონატზე ვერცხლის მედალი მოიპოვა. ის საპრიზო ადგილზე 75 კილოგრამ წონით კატეგორიაში გავიდა. ბესიკ ლეკიაშვილი მსოფლიო პირველობაზე საქართველოს ნაკრებ გუნდთან ერთად ასპარეზობდა. ჩვენი ქვეყნის წარმომადგენლებმა ჯამში სხვადასხვა ასაკობრივ კატეგორიაში 15 მედალი მოიპოვეს. მსოფლიო პირველობა პოლონეთის ქალაქ გდანსკში გაიმართა. ყველაზე პრესტიჟულ შეჯიბრში 49 ქვეყნის 1000-ზე მეტმა სპორტსმენმა მიიღო მონაწილეობა. Ara ertgzis msoplio gamarjvebulia, ara ertgzis Evropis gamarjvebulia da saertashoriso turnirebis gamarjvebulia is. Eso miaspareza 75 kilogram zonit kategoriashi gaimarjva, anu saprizo adgilia iqo meori adgili. საქართველოში ვიზიტორთა რაოდენობა წინა წლებთან შედარებით მნიშვნელოვნად გაიზარდა. 2013 წლის აგვისტოს თვე 770000-ზე მეტი ვიზიტით განისაზღვრა, რაც 2012 წლის იგივე პერიოდის მაჩვენებელზე 28.2%-ით მეტია. შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკური მონაცემების მიხედვით ქვეყანაში ყველაზე მეტი ვიზიტორი თურქეთიდან, აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან, რუსეთიდან და უკრაინიდან დაფიქსირდა. მომდინარე წლის იანვარი-აგვისტოს ინტერვალს დასახელებულ შუალედში მთლიანმა მოდენობა ვიზიტებისამ შეადგინა 3,568,518 ვიზიტი, რაც ასევე მეტია 26.4%-ით 2012 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან. ამასთანავე აღსანიშნავია, რომ 2013 წლის აგვისტოში საქართველოში ყველაზე მეტი ვიზიტი განხორციელდა კვლავ ძირითადად მეზობელი ქვეყნებიდან, კერძოდ თურქეთიდან არის მატება 25%-ით ამ ქვეყნის მოქალაქეების ვიზიტებისა, აზერბაიჯანიდან 21.9%-ია მატება, სომხეთიდან ვიზიტების მატება არის 26.8%, რუსეთიდან 44.2%-ია მატება და უკრაინიდან 49.3%. შინაგან საქმეთა სამინისტროს ბათუმის საქალაქო სამართლოს თანამშრომლებმა ცეცხლსასროლი იარაღის და საბრძოლო მასალის უკანონო შეძენა შენახვა გადაზიდვის ბრალდებით წარსულში რამდენჯერმე ნასამართლები ერთი პირი დააკავეს. სამართალდამცავებმა დაკავებულის ავტომანქანის ჩხრეკისას AKM სისტემის ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღი, ერთი მჭიდი და 29 საბრძოლო ვაზნა ამოიღეს. გამოძიება ცეცხლსასროლი იარაღის მართლსაწინააღმდეგოს შეძენა შენახვა გადაზიდვის ფაქტზე მიმდინარეობს. თორმეტი წელი შეერთებული შტატების ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ტრაგედიიდან. 2001 წლის 11 სექტემბერს ალ-ქაიდას ტერორისტებმა შეერთებულ შტატებზე თავდასხმა განახორციელეს. 19-მა ტერორისტმა 4 სამგზავრო თვითფრინავი გაიტაცა, მათგან 2 სავაჭრო ცენტრს, ეგრეთ წოდებულ ტყუპების შენობას დაეცა. მესამე თვითფრინავი პენტაგონის შენობას შეეჯახა, მეოთხე კი პენსილვანიაში მინდორში ჩამოვარდა. ტრაგედიის შედეგად დაიღუპა 3000-ზე მეტი ადამიანი. დღეს მთელ დღის განმავლობაში შტატებში მთელი ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა სახის სამგლოვიარო ღონისძიებები ჩატარდა. ამერიკის პრეზიდენტი ბარაკ ობამა სირიასთან კონფლიქტის მოგვარების დიპლომატიურ გზებზე საუბრობს. მისი განცხადებით ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ სირიის პრობლემები დიპლომატიურად გადაწყდეს. თუმცა ობამამ სამხედრო ძალებს მზადყოფნისკენ მოუწოდა იმ შემთხვევაში, თუ კი კონფლიქტი მოლაპარაკებების გზით არ დარეგულირდება. ობამამ კონგრესს თხოვნით მიმართა დროებით შეაჩეროს სირიაში სამხედრო ინტერვენციის საკითხის განხილვაც. ობამას განცხადებით ეჭვგარეშია, რომ ასადის რეჟიმმა სირიაში ქიმიური იარაღი გამოიყენა. ამერიკის პირველი პირის განცხადებით ჰუმანიტარული ორგანიზაციები ადასტურებენ ფაქტს, რომ სირიის კლინიკებში გაზით მოწამლული უამრავი ადამიანია გადაყვანილი.
Morigi sa protesto akciebis dalga Turketshi, kveqnis 10-amde khalakshi ertdroulat antisakhelisuflebo manifestatsiebshi monatsileoba asobit adamianma miigo. Stambolis tsentrshi akciis monatsilebma barikadebi aghmartes, rasats politsiis mkhridan tsinaaghmdegoba moqva. Khalak Antakiashi politsiastan shetakebebis dros dashavda randomime adamiani. Samartaldamtsavebma momitingebis tsinaaghmdeg tsramsadeni gazi da rezinis tqoebi gamoiqenes. Akciebis daqebis mizezi 22 tslis akhalgazdas gardatsvaleba gaxda, romelsats gavtsolebuli tsnobit tsramsadeni gazis shashghana moqda. Siria și ადამიანის უფლებებს ორივე მხარე არღვევს. Გაეროს დასკვნაში წერია, რომ სახელისუფლებო ძალები ხშირად იყენებენ საერთაშორისო კონვენციებით აკრძალულ კასეტურ ბომბებს. ოპოზიცია კი ყოველგვარი სასამართლოს გარეშე ადამიანთა სიკვდილით დასჯაშია დადანაშაულებული. 49 გვერდიანი დოკუმენტი 15 მაისიდან 15 ივლისამდე პერიოდს მოიცავს და მასში ძირითადად ადამიანის უფლებების დარღვევაზეა საუბარი. გაეროს ინსპექტორებს არ მისცეს სირიის ტერიტორიაზე შესვლის უფლება. შესაბამისად მათ აღნიშნული ინფორმაცია თვითმხილ ლების განცხადებებზე, ვიდეო მასალებზე და თანამგზავრულ ფოტოებზე დაყრდნობით მომზადეს. Საპროტესტო აქციები მიმდინარეობს საბერძნეთში, ათენის ქუჩებში, საჯარო სექტორში დასაქმებულები გამოვიდნენ. აქციის მონაწილეები ქვეყანაში შექმნილ მძიმე ეკონომიკურ მდგომარეობას აპროტესტებენ და აცხადებენ, რომ ყოველდღურად საბერძნეთში სამსახურს ათობით ადამიანი კარგავს. აქციას შეუერთდნენ უმაღლეს სასწავლებელში დასაქმებულებიც. პროფკავშირების განცხადებით, მომავალ კვირას აქციას სკოლების პედაგოგებიც გამართავენ.